Штангаში ესე ბევრი არ მე პირადად არ გამეგება ესე ბევრი რაღაც ნიუანსები. საინტერესო მომზადებისთვის, რამე ლაბაძე საინტერესებს, რამე დიეტა არსებობს? დიეტა რა? კვების რეჟიმი არის რამე სპეციალური? ჩვენთვის ყველაფერი დაშვებულია, ჭამე, ძიმე წონებისთვის. ხო, კი, ანუ ეს არის აუცილებელია, რომ დიეტა ნახევარი ხარი. ჩემი მენიუ ეგრე არის დაახლოებით, მაგრამ ვარიან წონები, დაბალი წონების, რომელსაც წონის კლება უწევს და შენი წონის გვითხარ. ძიმე წონების ბედნიერება გვაქვს პირიქით, ჩვენც უნდა მოვიმატოთ წონა და მეგონი წონის კლებაზე უარესი არის. აი მაგალითად დღეს რა გახნა? დიოს ნახევარი მოზვერი. მოხარული, აქ მოდიოდი. აქ მოდიოდი ხინკალი, მწვადი და ხაჭაპური და უცე მაგვიანდაა თორე გავაგზავნე. სტანგაში მიხარც რამდენ ჭამ? ბევრს ვერ. 10 მაქსიმუმ. სხვა რამეს უნდა ვჭამოთ, მაგრამ ამ სტანგისაწევას ხინკალზე რო ორასამოც ხინკალზე ის თქვი და მე მგონი სულ დაეკარგება შენზე წამი. წვადი რამდენი? წვადს ბევრს. ეხლა ერთ-ორი შამპური მექნება შეჭმული და ისე უფრო მეტი და იმ შამპურს იმ რკინას ტოვე. შეიძლება იმიანო დღეჭა. ის რაღაცა დახრილი როა ის იმას აგდებს მაგ ბიჭოკი. არა ის ტვილი საჩიჩქნა. ის არ არის როცა ეს ბოსტნეულიც უნდა, ბოსტნეულია ბოსტანიც უნდა ჩაგო. ა ამათ რა აქვს ძიმე წონა იმით არის кайრო, ზედა ზღარი არ არის. რამდენი ზგინდა იყავ? კი, 100 კილოს ზემოთ იყავი რამდენი ზგი. ნუ ქვემოთ რა არის? 100 არის და ანუ 10 წონით კატეგორია არის, 100 არის ჩვენს უკან მდგომი და უკვე 100 ზემოთ იყავი რამდენი ზგი. ეგარი აბსოლუტური, ხო? კი. მაგრამ ძალიან დიდი რო ხარ არ გიშლის ხეს? მე 170 კილო ვარ ახლა და არ მიშლის ხეს. 170? ა კაცი.